Çvent onlar zmerstvi. Milosavt Tbilisobas. Urtheuli ikos da dalotsvili ikos. Sulia sakartvelo. Gmertva dalotsos qoveli adamiani. Qoveli gaçerebuli adamiani. Dres çen losavt şebdek varıps. Buçukurebi, Bekuraşvilebi, Teraşvilebi, Zneladzeebi, Kupraşvilebi, Kuhalaşvilebi, da Kuhaleyşvilebi. Gmertma dağılotsot, gagaharot, gagaburavlot. Gmertma inebos, rom şvidobas upevdes, tkventan da sakartvelos. Amin. Aseve dres ilotseba shinagan sakmeta saministros momsakhurebis tsentri direktori Zurab Zuba Dagashvili. Ders madagı olsun. Kaga karı bedatı yer oldu. Çöntan arsın mertin. Sahili tamamisata, dazisata, dasulisat minisata. Çöntan arsın mertin. Dres sahare bidan, tavik itket. Erdertim, ყველაზე მნიშვნელოვანი იგავი და შეიძლება ითქვას ეს არის პირველი იგავი რომელსაც იესო უყვება თავის მოწაფეებს მსმენელებს და ეს არის იგავი რომელსაც თვითონ იესო განმარტავს ეს არის იგავი მთესვარის შესახებ საერთოდ იესო ძალიან ხშირად მიმართავდა თავის მსმენელებს და თავის მოწაფეებს იგავებით და დღევანდელ იგავშიც სწორედ არის ამისი განმარტება რატო ამბობდა ამას რა არის იგავი საერთოდ იგავი ეს არის რაღაც ამბავი საინტერესო ისტორია ეს არის გამოგონილი ამბავი და შეიძლება ითქვას ეს არის ქრისტიანული ხელოვნების პირველი ნიმუშები რომელსაც თავდაჰავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე ქმნიდა დღევანდელი იგავიც არის ჩვეულებრივი თითქოს ისტორია იმის შესახებ თუ როგორ გამოვიდა მთესვარი თესვად და როგორ სწესავდა იგი თესლს ეს ამბავი ებრაელებისათვის რა თქმა უნდა ჩვეულებრივი ყოფითი ამბავი იყო და იმის გამო რომ მაშინაც ისევე როგორც დღეს მიწათმოქმედება იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საქმიანობა ადამიანის იმის გამო რომ ეს იყო ლოცვაკურთხევა ღვთისა სამოთხიდან განდევნის შემდეგ რომ ადამიანმა თავისი შრომით თავისი ოფლით უნდა სწესოს პური და მოიყვანოს ეს არის მისი საჭმელი განსხვავებით ხის ნაყოფისაგან რომელიც იყო სამოთხეში განდევნამდე ადამიანის საჭმელი რომელიც ხიდან უნდა ჩამოეწყვიტა მას უნდა ღმერთისათვის ცისაკენ აეხედა ღმერთისათვის შეეხედა და ისე მოეწყვიტა ეს ნაყოფი და ახლა კი უნდა დაეხარა თავისი ნანულის ნიშნად მიწაში დაეთესა თესლი და ამოეღო შემდეგ მიწიდან იმ სინაყოფი და ამას აკეთებს კაცობრიობა რა თქმა უნდა ამის შემდეგ უკვე ამდენი საუკუნეა და წელია და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ნაცნობი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოქმედება პური უნდა დათესოს ადამიანს და იქ ამოდის მთესვარი თესვად და თესავს თესლს იესოს მონათხრობები არის ძალიან საინტერესო თავისთავად მაგრამ კიდევ უფრო საინტერესოა როდესაც მის მეორე უფრო ღრმა შინაარსს ჩაუღრმავდებით გამოდის მთესვარი თესად იგი იქნევს ხელს აბნევს ამ პურის მარცვალს და რა თქმა უნდა იგი ცდილობს რომ ის ნიადაგში ჩაეთესოს მაგრამ შემთხვევით ზოგი დავარდება ისეთ ადგილას სადაც არ არის მიწა დამუშავებული სადაც არის გზა გზის სავალ ნაწილზე შეიძლება ეს იყოს ფეხით სასიარულო შეიძლება ეს იყოს უფრო ისეთი მტკიცე
დაუმუშავებელი ნიადაგი, სადაც თესლი დავარდება და ვერ მოხვდება მიწის გულში. Რა ბედი ეწევა ასეთ თესლს? ჩვენთანაც ვისაც უნახავს როგორ ითესება, ჩვენთანაც კი ასე ახოლმე ხშირად, მაგრამ აღმოსავლეთის ქვეყნებში, სადაც ებრაელები ცხოვრობდნენ მაშინდელი, თესვარს დაყვებოდნენ ხოლმე გუნდი ფრინველებისა. Da eseni iseti gaaptrebulebi iqnen es prinvelebi ro khshirat haershi tski ichirden kholme am teslis martsvals da ratkma unda tesli romelits davardeboda mitis zemut daum gzaze ratkma unda mashinu es prinvelebi da eseoden da akenkavden es imdenad tsnobili iqo ebraelabistvis rom tesvari rodesats gamodioda tesvat autsilebat tesvars daqveboda kholme კიდევ სხვა ადამიანი, რომელსაც ეწირა ხელში სპეციალური ჯოხი, რომელსაც ფრინველებს იგერიებდა ხოლმე. და აი დავარდა ეს თესლი მიწაზე და ჩიტებმა აკენკეს და რა თქმა უნდა ასეთმა თესლმა ვერ გაიხარა. მეორე შემთხვევა, რომელსაც უპალე განიხილავს, ეს არის როდესაც თესლი ჩავარდა მიწაში, მაგრამ მიწას არ ჰქონდა სიღრმე, ანუ მოხვდა კლდოვან ნიადაგზე. ესეც ძალიან ებრაელებისათვის ესე ძალიან ცნობილი ამბავი იყო, იმიტომ რომ სამწუხაროდ ისრაელის მთელი ტერიტორია თითქმის 2/3 ეს არის კლდოვანი ნიადაგი, ანუ ეს არის კლდის მასიური ფენა, რომელზეც არის დაახლოებით 30-40 სანტიმეტრი მიწა. ასეთ ნიადაგში, რა თქმა უნდა, თესლი რო ჩავარდება, გაიხარებს, მით უმეტეს თუ მოირწყვება, და ძალიან სწრაფად გამოიღებს ფესვებს. მაგრამ ეს ფესვები ვერ ჩავაღრმავთ იმის გამო, რომ კლდეა და მთელი ენერგია ამ თესლის ზრდის ენერგიად მოხმარდება მის სიმაღლეში გასდას. ამიტომ ასეთი თესლი ძალიან სწრაფად გაიზრდება როგორც მცენარე. მაგრამ როგორც კი მიწა და ზედა აცხუნებს, როგორც კი წყალი მოაკლდება და რა თქმა უნდა ისრაელში ძალიან ძნელი იყო ასე ყველა ყანის მორწყვა და ძირითადად არ ერწყვებოდა ხოლმე ყანები, მაშინაც ვერ, რა თქმა უნდა, რადგან ფესვი ღრმად არა აქვს დადგმული, ეს აღმოცენებული სხვებზე უფრო სწრაფად აღმოცენებული მცენარე, რა თქმა უნდა, გახმება. შემდეგი შემთხვევა, მესამე შემთხვევა, სულ 4 შემთხვევას განიხილავს უფალი. მესამე შემთხვევა, როდესაც ნიადაგი არ არის კლდოვანი, კარგი ნიადაგია, ღრმა არის და თესლი ჩავარდება, მაგრამ ნიადაგი არ არის კარგი გამარგლული და ეს თესლი მოხვდება სხვა მცენარეებთან ერთად, მათ შორის ძალიან ცნობილი მცენარე არის ისრაელში ეკალი. ეკლოვანი მცენარეა, რაღაც მსგავსი კაქტუსის, კაქტუსი არ არის, მაგრამ სქელი წვანე ფოთლები აქვს და ძალიან ღონიერი მცენარეა, ძალიან ძლიერი ფესვები აქვს, ძალიან ძნელი არის ნიადაგის გამარგვა და ამისი ამოძირკვა. მეც იმიტომ გიყვებით, ესე დაწვრილებით ყველაფერს, რომ როდესაც ჩვენ გადავალთ ამის ამიგავის სულიერი სინარსის განხილვაზე, თქვენ მიხვდებით, რომ ამას ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და აი წარმოიდგინეთ ძლიერი ფესვები, რომელიც ძალიან ძნელად იმარგლება, ძალიან ძნელად ამოდის მიწიდან, მთელ სტენს ისრუტავს და მთელი ტენი ამ ღონიერი მწვანე ფოთლების განვითარებას ხმარდება. ასეთ ნიადაგში მოხვედრილი თესლი, რა თქმა უნდა, ვერ გაიხარებს, იმიტომ რომ მთელ საციცოცხლო ძალას, მთელ ნესს იღებს ეს მცენარე და ეს თესლი არ განვითარდება, რა თქმა უნდა, არ აღმოცენდება. და ბოლოს თესლი მოხვდება ნამდვილად ნაყოფიერ კარგ ნიადაგში, რომელიც გამარგლულია, რომელიც კარგად არის დამუშავებული და რა თქმა უნდა ასეთი თესლი აღმოცენდება. აღმოცენდება და გამოიღებს ნაყოფს. და ეს სერია სახარებაში, ზოგმან გამოიღო ნაყოფი 30, ზოგმან 60 და ზოგმან 100. ეს რას ნიშნავს? თქვენ იცით, რომ ერთი ძალი მარცვალი, როდესაც აღმოცენდება, პური იკეთებს თავთავს და თავთავში არის ბევრი მსგავსი თესლი. არსებობს, ნამდვილად არსებობს ისეთი ჯიში პურის, რომელიც თავთავში 100 მარცვალსაც კი იკეთებს.
და რა თქმა უნდა ერთი ასეთი აღმოცენებული თესლი თუ 100 წილად გამოიღებს ნაყოფს რა თქმა უნდა ანაზღაურებს იმ დანაკლის რაც შეიძლება თესვის დროს გაუფრთხილებლობით თუ დაუდევრობით შეიძლება თესორმა დაკარგოს ეს არის ის ამბავი რაც იესომ მოუყვა თავის მოწაფეებსა და სმენელებს მაგრამ როდესაც მარტო დარჩნენ მოწაფეებმა კითხეს რატო გველაპარაკები იგავებით რას გულისხმობდი როდესაც ჩვენ გვიყვებოდი ჩვენ პურის თესვის ისტორიას რა თქმა უნდა ჩვენ გვიყვებოდი ჩვენ ამ ამბავს მაგრამ გაინტერესებდა რომ გეთქვა ჩვენთვის სხვა რამ და რატომ გვითხარი იგავით და იესომ მათ უპასუხა და მინდა რომ ამის შესახებ მერე კიდევ მოგახსენოთ როდესაც სულიერ შინაარს განვიხილავთ რა უპირატესობა აქვს იგავურთხრობას და იესოვნება აი ყველას გასაგებად არ მithkoms მე მე მხოლოდ იმის გასაგებად მოვყევი ვინც უნდა გაიგოს ეს ამბავი თქვენ კი გადმოგითარგმნით რას ნიშნავდა ეს იგავი გადმოთარგმანება ძველ ქართულად ნიშნავს ახსნა განმარტებას მე თქვენ ანგიხსნით მე თქვენ განგიმარტავთ ნამიგავი შინაარს თესვარი რომელიც გამოდის თესვათ ეს არის ზეკაცის ანუ თვითონ უფალი ჩვენი იესო ქრისტე თესლი რომელსაც თესვარი ხრის მიწაში ეს არის სიტყვა ღვთისა რომელსაც უფალი ხადაგებს ამ ქვეყნად ნიადაგი რომელშიც უნდა ჩავარდეს თესლი ეს არის ადამიანის გული და აი ზოგი გული ადამიანის ზოგი ადამიანის გული არის გატკეპნილი გზასავით იგი ისმენს ღვთის სიტყვას მაგრამ არაფერი არ ისმის აქედან არც ერთი სიტყვა არ ამახსოვრდება არ შეიწყნარებს ღვთის სიტყვას ქართული ანდაზა ესეთ გამონათქვამი რომ ერთ ყურში შეუშვებს და მეორე ყურში გამოუშვებს და არაფერი არ რჩება ადამიანს და მოვა ფრინველი რომელიც აკენკავს ამ სიტყვას და არც ერთი თესლი არ დარჩება ეს ფრინველი არის ბოროტის სული რომელიც ადამიანისაგან ღვთის სიტყვას წარიტაცებს და რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა ვიყოთ ასეთი ნიადაგი მეორე ნიადაგი ეს არის როდესაც გადახსენებთ კლდოვანზე დავარდება და ფესვებს ვერ გაიდგამს ეს არის ის შემთხვევა როდესაც ადამიანი მოისმენს ღვთის სიტყვას და სიხარულით მიიღებს ძალიან გაუხარდება და თითქოს დაეთანხმება ამ ყველაფერს თითქოს სიხარულით შეიწყნარებს დაიჯერებს და თითქოს ერთი შეხედვით იგი გახდება მორწმუნე ადამიანი და ძალიან ხშირად მე არ მინდა სხვაზე ვილაპარაკო ჩვენ თვითონ შეიძლება ხან ისე მოვიქცეთ ხან ასე მივიღებთ გავიგებთ რაღაც ახალს გვინდა რომ ეს ყველაფერი შევასრულოთ მაგრამ როგორც კი მზე დააცხუნებს ეს სცენარი რომელსაც ფესვები არა გახმება მზის დაცხუნება ამ შემთხვევაში წმინდა მამების განმარტებით ნიშნავს ეკლესიის დევნას და როდესაც უფალიც ასე ამბობს როგორც კი ადამიან შევიწროვება და ემართება როდესაც ვიღაცა შეაწუხებს ვიღაცა გარედან დააძალებს იმას რომ მან უარყოს ეს ღვთის სიტყვა ასეთი ადამიანი თუ მას ღვთის სიტყვა მის გულში ფესვები არ გაიდგა იმ წუთშივე უარს იტყვის და რა თქმა უნდა გახმება ანუ აღარ იქნება ეკლესიის წევრი მესამე შემთხვევა ეს არის როდესაც ადამიანის გული ანუ ნიადაგი არის გაუმარგლავი ანუ ადამიანის გულში არის სხვა გულის თქმები და უფალი ამბობს რომ ეს არის ზრუნვა ამას სოფლისა და საცტური სიმდიდრისა ეს არის სწორედ ის რაც გულშივე ადამიანის გულში მოხვედრილ ღვთის სიტყვას ჩანასახშივე რა თქმა უნდა თავიდანვე გაახმობს და არ გაახარებს და დაუკვირდით უფალი არ ამბობს სიმდიდრეს და უფალი არ ამბობს ამას სოფელს იგი ამბობს ზრუნვა ამას სოფლისა და საცტური სიმდიდრისა სიმდიდრე არ არის ღვთის მიერ აკრძალული ადამიანს ღმერთმა ყველაფერი მისცა ზოგს მეტი ზოგს ნაკლები მაგრამ ეს სიკეთე რაც ჩვენ გაგვაჩნია ყველაფერი ღვთისგან არის მოცემული მაგრამ არა წარსაწყვეტელად თუ ადამიანი მიწერს საზრუნავს სიმდიდრისათვის ზრუნვას და სიმდიდრის შეგროვებას უფრო მეტროს დაუთმობს უფრო მთავარ მნიშვნელობას მიანიჭებს ვიდრე ღვთის სიტყვის სახურებას რა თქმა უნდა ღვთის სიტყვა მასში ვერ გაიხარებს და ვერ გაიდგამს ფესვებს და რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაშიც ჩვენი საბოლოო მიზანი არის რომ ღვთის სიტყვა მიხაროს
ნაყოფი გამოიღოს, ნაყოფი კი ეს არის ადამიანის ცხონება სასუფეველში მოხვედრა და სხვებისთვისაც დახმარების გაწევა ამაში. და რა თქმა უნდა ეს მიზანი არ განხორციელდება. და ბოლოს მეოთხე შემთხვევა. როდესაც თესლი ჩავარდება კარგ ნიადაგში. ეს არის ჭეშმარიტი გულწრფელი, კეთილი, მორწმუნე ადამიანის გული. და როგორც კი ასეთ გულში ჩავარდება სიტყვა, ღვთის სიტყვა, იგი აუცილებლად გამოიღებს ნაყოფს. და ადამიანი თანდათანობით როგორც ძირფას მცენარეს ისე ზრდის ამ სიტყვას თავის გულში. ისე ემსახურება მას, უსმენს და იგი თანდათანობით ხდება ნამდვილი ჭეშმარიტი ქრისტიანი. და გამოიღებს ეს მარცვალი ნაყოფს ზოგი 30-ს, ზოგი 60-ს და ზოგი 100-ს. ამ რიცხვებსაც აქვს თავისი მნიშვნელობა და განმარტება. როგორც წმინდა მამები ამბობენ, არის ასეთი აზრი, რომ 30 ნიშნავს ქრისტიანულ ჩვეულებრივ მართლმადიდებელ ქრისტიანს, რომელიც ცხოვრობს ქრისტიანული ცხოვრებით, რომელიც ცხოვრობს ცნებების მიხედვით, ამბობს აღსარებას, ღებულობს წმინდა ზიარებას და საზოგადოებისათვის მოაქვს ჩვეულებრივი სარგებელი, იგი მსახურობს, ემსახურება ხალხს, საზოგადოებას თავის მოწოდების მიხედვით. რაღა არის 60? როდესაც 60 გამოიღო. 60 ეს ამბობენ რომ არის ადამიანი, რომელმაც თავისი მსახურების ასპარეზად აღიჩია საღვთისმსახურო სამსახური. ესენი არიან სასულიერო პირები. მღვდელი, რომელიც ქმნის ოჯახს, რომელიც არის ასევე საერო პირი, უფრო სწორედ ერის ადამიანი, მაგრამ მან თავისი მოღვაწეობის ასპარეზად აირჩია ეკლესია. შეიძლება ეს იყოს მოძღვარი, შეიძლება ეს იყოს ეკლესიის მსახური, მაგრამ იგი მთელ ცხოვრებას ატარებს ეკლესიაში, მაგრამ ეს არის ასევე ჩვეულებრივად საერო პირი. და ბოლოს 100, ეს არის ის ბერები და მონაზვნები, რომლებიც ფაქტიურად წარმოადგენენ ეკლესიის საფუძველს. სწორედ სამონაზვნო და საბერო ცხოვრება, ზოგადად ბერსაც და მონაზონსაც ჰქვია ზოგადად მონაზონი, და ეს მონაზვნური ცხოვრება, წესი მონაზვნებისა, ეს არის აი ის მაქსიმალური შესაწირავი, რაც ადამიანმა ამ ქვეყნად შეიძლება უფალ შეწიროს. და თუ საზოგადოება ასეთნაირად ცხოვრობს, თუ საზოგადოებაში არიან ადამიანები, რომლებიც მოიღებენ ნაყოფს 30, 60 და 100, მაშინ ეს არის ჭეშმარიტად ჯანმრთელი, ჯანსაღი საზოგადოება. და სწორედ ასეთი საზოგადოება ეს არის ის, რომელიც დაარსა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ და რომელიც წარმოადგენს ჩვენს ყველას ჩვენს მიზანს. და ბოლოს მე კიდევ მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დღეს არის ივერიის ღვთისმშობლის ხატის დღესასწაული, აი დღეს წინაშე არის გამომბრძანებული. თქვენ იცით რომ 25 წლის წინ საქართველოში ჩამობრძანდა ივერიის ღვთისმშობლის ხატის ზუსტი ასლი და სულ რამდენიმე ხრისი ჩვენ ვიდღესასწაულებთ 9 ოქტომბერს მისი ჩამობრძანების 25 წლის თავი. თქვენ იცით რომ ახათასთაზე შენდება ივერიის ღვთისმშობლის ხატის სავანე და რაც თავარი ევერის ღვთისმშობლის ხატი, მისი ორიგინალი ნამდვილი ხატი დაბრძანებული არის ათონის თაზე და ითვლება არა მარტო ათონის ღვთის, ეს არის ქართველთა ივერონის მონასტერში, და ითვლება არა მარტო ათონის ღვთის, არამედ სრულიად საქრისტიანო მფარველად. შეგვეციოს ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი და ღმერთმა ინებოს, რომ ღვთის სიტყვა, რომელსაც თქვენ ისმენთ ხშირად, როდესაც მომძანდებით ტაძარში, როდესაც კითხულობთ საღვთისმსახურს, როდესაც უსმენთ ქადაგებას, ღმერთმა ინებოს, რომ თქვენს გულში მასაც გამოეღოს ნაყოფი, ზოგან 30, ზოგან 60 და ზოგან 100. ჩვენთან არს ღმერთი.